მე ხრის ტრავმა მქონდა და დღემდე მაქვს რაღაც გარკვეული. და შეზღუდული ხარ თამაშში? შეზღუდული არ ვარ, იმიტომ რომ ანუ რაღაც და ვიფიქსირებ და ასე ვთამაშობ, ანუ ამასაც შემოგვერთდა ნინო პასიკაშვილი ფეხბურთელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზავნებისთვის. ხოთაშორის რეკლამის დროს საუბრობდით და გავიგე რომ ნინოს ყავს ძმა, რომელსაც განსაკუთრებით უყვარს მუსიკა და არ უყვარს ფეხბურთი და მის ოჯახში ხშირად არის ასეთი სიტუაცია, როდესაც ნინო უყურებს გამწარებით ფეხბურთს, თან როგორი აზარტულია, როდესაც ჩართული ხარ და მისი ძმა მუსიკას უსმენს ან მუსიკით არის დაკავებული. შესაბამისად, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღე, იყო რაღაცა ესეთი. არა, ოჯახისგან არ ყოფილა პრობლემა, იმიტომ რომ თვითონ მამა მიყვანა ფეხბურთზე, მანამდე ჩოგბურთელი ვიყავი და ხელის ტრავმის გამო შევეშვიდა, ამიტომ აღარ სპორტული ვიყავი ბავშვობიდან და ამიტომ ფეხბურთზე შემიყვანა, იმიტომ რომ ატყობდა რომ სულ უყურებდი თამაშებს. აი ეს ბავშვობიდან გაინტერესებდა იგივე ჩოგბურთის თამაში. დიახ, სპორტული ვიყავი თავიდანვე და მიზიდავდა ესეთი, ასე ვთქვათ, მამაკაცური სპორტი. აი ხა მამა როგორ დაითანხმა, აი მომიყევი, იმიტომ ჩემი ოცნება იყო ფეხბურთელობა, მთელი ბავშვობა ვთამაშობდი ფეხბურთს და მახსოვს როგორ ვემალებოდი მამაჩემის მანქანას, რომელიც ეზოში რომ შემოუხვევ და მე მაშინვე მოედნი და გავარბოდი რომ არ დავენახე დიდ ბიჭებს ერთად როგორ ვთამაშობდი ფეხბურთს. დათანხმება არ მჭირდებოდა შეიძლება თქოს, იმიტომ რომ იმდენად უყვარს ფეხბურთი რომ უნდა და რომელიმე შვილს ეთამაშა, ხა ჩემი ძმა რო პიანისტი არის და მუსიკოსი, მე რო სპორტული ვიყავი შემატყო, ნუ თან რომ მიზიდავდა ეს სპორტი შემოქმედა. თან ფოქსკიცი დაემთხვა იმ პერიოდში და უბნის გოგოები ფიქრობდა მაშინ რომ ესე სერიოზულად გაყვებოდი ბოლომდე ამ სპორტს. შეგისრულა სურვილი. სხვა არ ვიცოდი, სხვა შეიძლება რომ შევყავდი, იმიტომ რომ იქ ერთ-ერთი მწვრთნელია ბადრი ჯაფა უკაცოდ მაჭავარიანი, რომელთანაც მიმიყვანა. მაგის მეგობარი იყო და გაიგო იქიდან რომ მწვრთნელი იყო და ესე სიურპრიზი გამიკეთა დაავადების დღეზე. მე როგორც ვიცი, შენ ჩვენ ახლა კადრებსაც ხედავთ, ეს შენ თამაშის ნაწყვეტებია და მე როგორც ვიცი, თამაშობდი ბელორუსიაში და უკრაინაში, ხო? და ახლა თამაშობ თურქეთში. თურქეთში. ეს როგორ ხდება, მოგვიყავი? რამდენი ხანია რაც თურქეთის თურქეთში სექტემბერში გადავედი, მაგრამ ახლა სხვა გუნთან ხდება მოლაპარაკება და შევიცვლი სავარაუდოდ 10-ისთვის მომიწევს სხვა კლუბში გადასვლა და ზოგადად მენეჯერის საშუალებით თურქეთში ჩემი უახლოესი დაქალის საშუალებით მოხდი ერთად თამაშობით კლუბში, მაგრამ ისე მოხდა რომ ადანაში ჩვენი საჩვენო ადგილი არ იყო და ახლა ამიტომ ვიცვლით კლუბებს. შენი განვითარებისთვის როგორც ფეხბურთელისთვის აუცილებელია რომ სხვა ქვეყნების კლუბებში ითამაშო? ამეთავზე დიახ, იმიტომ რომ საქართველოს შეიძლება ითქვას პროფესიონალი ფეხბურთელისთვის არ არსებობს. უნდა იყოს ჩემპიონატი, უნდა თამაშობდეს. ხო, თქვა რა არის ეს ფაქტორები, რაც ხელს უშლის, რომ შენ განვითარდე როგორც ფეხბურთელი? ჩემპიონატი, ხელის შეწყობა ფეხბურთელისთვის, რომ პირობები არ არის, სტადიონები ისეთი არ არის, რომ და შეიძლება რომ სულფასოვნად ივარჯიშოს ადამიანმა. თვითონ კლუბი არ არის, ფინანსურობა, ანუ ანაზღაურება არ არის და ახლა როცა ფეხბურთელი პროფესიონალი ხარ, ვერიული მშობლის ხარჯზე. უნდა ქონდეს შენი შემოსავალი, რომ თან წარმატებასაც რომ მიაღწიო და ანაზღაურებადია საზღვარგარეთ ქალების ფეხბურთი, თუ იგივე არ აქვს მნიშვნელობა ქალების და კაცების? განსხვავდება. მამაკაცის ბევრად ანაზღაურებადია და ქალებში. რატომ ეტა რა საინტერესოა? აი აქაც რაღაცა შეუსაბამობა. მაყურებელი ალბათ, იმიტომ რომ რამდენად მოთხოვნადის არის, იმდენად ანაზღაურებადია. არ ყავს მაყურებელი. არა, მამაკაცებს როგორ წყავთ, ისე არის. იმდენი არა. და თქვენ ვინ ყავთ უფრო მაყურებელი, ქალები თუ კაცები? ოჯახის წევრები შეიძლება ითქვას, ნათესავები, მეგობრები. არა, თვითონ სტადიონზე თქვა და აი თურქეთში სადაც თამაშობთ, ხო? რომ შეხედავთ ვინ გიყურებთ და ტრიბუნაზე ყველა უყურებს ალბათ. უფრო მამაკაცები არ თქვა, მამაკაცებს ქალები უფრო აქტიურად ყავთ, ხო? როდესაც თქვა რაღაცა გნება თავის ოჯახის წევრები. აი ქალის შემთხვევაში როგორ არის, უფრო მეტი ქალები რომ გვერდში გიდგანა თუ კაცებიც არიან? სიმართლე გიხოთ, კარგად არ ვიცი სიტუაცია, იმიტომ რომ 4 თვე ვიყავი, მაგრამ რაც შევატყვე რომ ანუ ოჯახის წევრები, მეგობრები და ნუ ალბათ ქალები უფრო მეც უყურებენ და ის გუნდები რომლებიც სიტყვაზე გულშემატკივრობენ შენ გუნდს. აი პატარა ბავშვები ვინც არიან დუბლებში თამაშობს. შენ ცხოვრება, თქვათ 10-20 წლის შემდეგ როგორ წარმოგიდგენია? ანუ ეს იქნება ის საქმე, რომელსაც აი ბელარუსს რა შეკითხვაც დავუს, ვიგივე შეკითხვა მე და შემდეგისო. ის საქმეა, რომელსაც კიდე რა სულ მისდიო, თუ პარალელურად სხვა პროფესიას დაუფლებაზე ფიქრობ? პროფესია მაქვს, ბუღალტერი ვარ, დავამთავრე ნუ იანვარში არა, უკვე ივნისში. მოვრჩი და ალბათ ისევ სპორტში ვიქნები ჩართული, მინდა რომ მენეჯმენტზე ჩავბარო მაგისტრატურა და ნახოთ რა იქნება. ზოგადად სურს რომ ფედერაციაში მუშაობ და ის რაც სიტყვაზე მე დამაკლდა ბავშვობაში განვითარებისთვის, გოგო ფეხბურთელებს შეუქმნა ის სიტუაცია, მაგარია. ფინანსისტიც იქნება, მენეჯერიც იქნება და ძალიან შეიძლება იმედია გამოვა.
ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოხვედით ჩვენთან. შენ რო ოცნებობდი ფეხბურთელობაზე ბავშვებს რო თამაშობ ერთი მე რა გავაკეთო აღარ მახსოვს არ რამეს თუ მასა. ის კუსლებზე კაცი რა, დადე. აა, კი, რა თქმა უნდა. როცა სიტუაცია შეიქმნება. კი. ბელას მსგავსად ესე ხდება ხოლმე გაოცებული რეაქციები და სახეები, როდესაც ამბობ რომ ფეხბურთელი ხარ ბიჭების მხრიდან, მაგალითად, რომლებიც გეპრანჭებია და მე რა გაიგება ხოლმე რომ ფეხბურთელი ხარ. კი, აი მაგალითად ყოფილა სიტუაცია, როცა მეორე გოგო ყოფილა და აი მას გოგო იპრანჭები და უცბად რო იგებენ რომ გოგო ფეხბურთელი ხარ, ავტომატურად ყველა ბიჭის ყურადღება გადმოდის შენზე და ხანდახან მიყურებენ ხოლმე ეს შურიანი თვალები. გაჩნია ხა ყველა სხვადასხვანაირი შეხედულება აქვს. არიან რომელიც არის გაწყობილი. და საერთო კაცთან უფრო მეტი თემა გაქვს. ეს როგორ არის? ეს მამაკაცებს საერთოდ შურის თვალეთ იყურებიან, რო აი მაგალითად აი მანდილოსანს რო ხედავენ და აი მორაგვე აი თვითონ რაღაც და ისეთი რო არიან, უფრო შურის გზნობაც აქვს, რო აი რატო ჩვენ მონაცემები, რატო არ გვაქვს სპორტულები, რატო არ აქვს და ნუ აი ეგეც არის, შურიც არის მაინც. კონკურენცია იგრძნობა მაინც. კარგი. შეგვიძლია რომ მე ვერ შევძრებ ახლა ქუსლებით, რა ვიცი, თუ გინდა რა მოსწავლე. გასწალოთ, გადავინაცვლოთ. ვენ გამიკეთეთ, რა ვიცი. გამერობის მე ჟურნალისტობა მაწდევინეთ, ეს სპორტში გინდა გადავიხო. რაგში ახლა უპირველეს ყოვლისა ახლა პირველი რაც ხდება, ანუ პასის მიცემა ხდება აუცილებლად უკან. ანუ მოთამაშე რომელიც ბურთიანია, აუცილებლად პასს აძლევს უკან. უკან მოთამაშეს. მიშოვლებრა. და მე ხა თქვენ წინ უნდა გაიქცეთ და ანუ მე ანალოგიურად უნდა მომცეთ პასი ისე. აა, ნინოს რომელსა შეიძლება? კი, როგორ არა, აღარ უკან უნდა იყოს აუცილებლად. არ გამოვა ჩვენგან მორაგობა. ჩვენ გამოვა, და პასი არ ხდება, არ არსებობს. კი, ესე რომ დამინახოს არა, არ ხდება. არა, არ შეიძლება, ანუ წესი ესე რა, ანუ რაფში წინ თამაში არ შეიძლება, ანუ ბურთის მიცემა წინ გადაწოდება არ შეიძლება. ფეხბურთი არ გამოდის მეორე ფეხბურთი პასი რო გასწავლო? კი, კი. აბა, აკონდა თან შენაკეთ. ანუ აკეთებს ეხლა ისეთი რომ. არა, მაგარია. ნუ აი შეშებოდი ბავშვებაში. შეშებოდი, კერძო წვიჩა. პასი ესე ხდება, იღებ ასე და აძლევ ჩორო. ხო. ეხლა კარი რო იყოს დაგირწყავდი, მაგრამ ფეხბურთის აა გამოგივიდოდა და თამაშით გავიდეთ ნელ-ნელა რეკლამაზე. ძალიან დიდი მადლობა უცხო ჩვენს სტუმრებს. წარმატებას გისურვებთ ყველა იმ სურვილის განხორციელებას, რაც დაგეგმილი გაქვთ. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით, ასე რომ არ გადართოთ და გველოდეთ. ნახვამდის.